მთავარი ძალა, რაც გამარჯვებას ანიჭებს ეს საარსებო ბრძოლაში, არის ცოდნა და განათლება. ეს სიტყვები ქართული საბავშვო მწერლობის ფუძემდებელს, იაკობ გოგებაშვილს ეკუთვნის. იავნანამ რაქმნა, ერეკლე მეფე და ინგილო ქალი, ცოტნე დადიანი, ბუნების კარი და რა თქმა უნდა დედა ენა. წიგნი, რომელიც შექმნის დღიდან ქართული ენის წერაკითხვის შეუცვლელ სახელმძღვანელოდ იქცა. თავად იაკობს წერაკითხვა სოფელ ვარიანში, ოთხ და-ძმასთან ერთად საკუთარ სახლში დედამ შეასწავლა. მოგვიანებით სასწავლებლად უფროსმა ძმამ გორიდან თბილისის სასულიერო სასწავლებელში წაიყვანა. თბილისის სასულიერო სემინარიისა და კიევის სასულიერო აკადემიის დასრულების შემდეგ თავად დაიწყო აკადემიური საქმიანობა და სხვადასხვა სასწავლებელში ლექციებს კითხულობდა. 1868 წელს ის აქტიურად ჩაება ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, რომელსაც ილია ჭავჭავაძე და აკაკი წერეთელი მეთაურობდნენ. თუმცა მალევე, 1874 წელს მან სახელმწიფო სამსახური დატოვა და მთელი დარჩენილი სიცოცხლე საზოგადო მოღვაწეობას მიუძღვნა. განსაკუთრებით დიდია მისი ღვაწლი ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსებასა და საქმიანობაში. ის დაუღალავად იბრძოდა სახალხო სკოლების შექმნისათვის და როგორც კი შესაძლებლობა მიეცა, ვარიანში, საკუთარ სახლში, ადგილობრივი ბავშვებისათვის სრულიად უსასყიდლოდ სკოლა გახსნა. მისი პედაგოგიკის მთავარი პრინციპი იყო ხალხურობა, რომელიც ერის ინტერესების შესაბამის სახალხო განათლებას, ეროვნული კულტურის აღორძინებასა და მშობლიურ ენაზე სწავლებას გულისხმობდა. გოგებაშვილის ნაშრომებმა პედაგოგიკისა და ცალკეულ საგანთა მეთოდიკის შესახებ დიდი როლი ითამაშეს ახალი ქართული სალიტერატურო ენის განვითარებასა და დამკვიდრებაში. სწორედ მათ პრინციპებზეა შედგენილი ქართული სკოლების დაწყებითი კლასების მოქმედი ქართული და რუსული ენის სახელმძღვანელოები. გოგებაშვილი არიშურებდა სახსრებს სახალხო განათლებისთვის, მატერიალურად ეხმარებოდა ღარიბ მოსწავლეებს და ცალკეულ საზოგადო მოღვაწეებს. 1912 წელს, სიკვდილის წინ, მან მთელი თავისი ქონება ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას გადასცა.